კოში ცხოვრობდა თავშესაფრის წარმომადგენლები მოქალაქეებს მიმართავენ მათი თქმით მაშინ როცა პანდემიის გამო გარკვეული დაწესებულებები არ მუშაობენ მიუსაფარი ცხოველების სათანადო დარეკვებებიან და მათ სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება როგორც თავშესაფრის დირექტორის მოადგილე ამბობს სამთრის ციბამიჩი მშიერი ძაღლის გაყინვის რისკი უფრო მაღალი ამიტომ საზოგადოებას მაღალი პასუხისმგებლობისა და მიუსაფარი ცხოველებისადმი ჰუმანურობის გამოჩენისაკენ მოუწოდებენ მე ჩვენც გაგვაქვს საჭმელი და ვაჭმევთ ხოლმე რაც შეგვიძლია მიკედლებულ ძაღლებს დავდივართ აგიტაციას ვეწევით ბინებში ქუჩებში ვისაც მიკედლებული ყავს რომ უფრო მეტი ყურადღება მიაქციონ ამ პანდემიის დროს რომ არ ხდება მათი ასე გამოკვება რესტორნები და ისინი რომ არ მუშაობენ კვების ობიექტები რომ უფრო მეტი ყურადღება მიაქციოთ და მეტად საკვები მივაწოდოთ ასე რომ ესეთი არც დაკმენის შემთხვევა მომხდარა და არც ისეთ შემთხვევა რომ რაღაცა ფატალური იყოს ან ცოფი ან რაღაც ეგეთი არ ყოფილა. ხო გარეთ არიან ან ხვდებით ან რაღაც და ყოველას ვეუბნებით რომ ხალხო ესეთი მდგომარეობა ყובה არ ხდება ძაღლებისა ისე ინტენსიურად როგორც თქვათ ობიექტებზე რო იყვნენ ყובის ობიექტებზე რესტორნებთან აქ და იქ და ჩვენ ვაკეთებთ იმას რომ მოუწოდებთ მოქალაქეებს რომ რა შეიძლება მეტი გადაუგდონ მეტი აჭამონ იმიტომ რომ ყინვა, იმიტომ რომ ცივა, თუ ნაკვებია ძაღლი ძალიან დიდ ტემპერატურასაც გაუძლებს ყინვას და გადარჩება, თუ ის ნაკვებია და თუ ის მშიერი არ არის.